გამარჯობა. დღეს 4 შაბათია და გადაცემა მსოფლიო კინოპრემიერების დროა. მე კი რუსკა გიორგაძე ვარ. ეიმი შუმერი თანამედროვე კომედიაში ნამდვილ მოვლენად ითვლება. მას განსხვავებული და სპეციფიკური იუმორი აქვს. არ უშინდება ექსპერიმენტებს. ხუმრობს ყველაზე ტაბუირებულ თემებზე და ხმამაღლა და ყველაზე კომიკური რაკურსით საუბრობს საზოგადოებისთვის აქტუალურ საკითხებზე. მათ შორის ყველაზე ინტიმურზეც და ისეთებზეც, რომლებზეც სხვები ასე ხმამაღლა და თამამად ვერ საუბრობენ. ეიმი შუმერი კომედიური სერიებით Inside Amy Schumer გახდა ცნობილი. თითოეულ სერიაში კომიკოსი საკმაოდ გაშარჟებულად საუბრობს ჭარბ წონაზე, საკუთარ თუ მეგობრების პირად ურთიერთობებზე და ცხოვრებაზე. ნიუ-იორკელი ეიმი შუმერი 34 წლისაა. მეგობრობს ჯენიფერ ლოურენსთან და უკვე რამდენიმე წელია ამერიკელ კომიკოსებს შორის მოწინავე პოზიციებს იკავებს. წელს ეიმი შუმერი პრესტიჟული ჯილდოს ემის ნომინანტიცაა. სანამ გავიგებთ, მიიღო თუ არა ეიმიმ ემი, მანამდე საქართველოს კინოთეატრებში ჯუდ აპატოვის ფილმის სახელწოდებით უკომპლექსო გამოდის ეიმი შუმერით მთავარ როლში. ფილმის სცენარი თავად ეიმი შუმერს ეკუთვნის და მასში მთავარ მეორე ხარისხოვან და ეპიზოდურ როლებსაც კი ჰოლივუდის A-კლასის მსახიობები თამაშობენ, მათ შორის ტილდა სვინტონი, დენიელ რედკლიფი, ეზრა მილერი და კალათბურთის ვარსკვლავი ლებრონ ჯეიმსი. სანამ კინოთეატრებში უკომპლექსო სანახავად წახვალთ, მანამდე აუცილებლად უნდა ნახოთ ჩვენი გადაცემა, რათა მეტი გაიგოთ ფილმზე და იმაზე, თუ როგორ შეაფასეს ეიმი შუმერის პირველი დიდი ნაბიჯი კინოში. კრიტიკოსების აბსოლუტურმა უმრავლესობამ ფილმი მოიწონა. ეიმი შუმერი ანგრევს რომანტიკული კომედიის სტანდარტებსა და დრომოჭუმ კლიშეებს, ამბობენ ისინი. აქვე ასაკობრივი კატეგორიაც უნდა აღინიშნოს და გეტყვით, რომ ფილმის აუდიტორიად მასში შესული სცენების გამო 18 წელს ზემოთ მაყურებელია ჩაფიქრებული. Monogamy isn't realistic. Monogamy isn't realistic. Again. Monogamy isn't realistic. I didn't understand that word at the time, but now I know exactly what he was talking about. Saturday, I would love. 2013 წელს ეიმი შუმერმა შექმნა სცენარი, რომლის ფილმად ქცევაც Universal Studio-მ გადაწყვიტა. Every morning money just cool. Hey, Mark. What if somebody gets a bowl of it? Like, what do you do? So, when you're reading an article about someone famous, you really like, what is this? Yeah, you need to know this. რეჟისორის არჩევის საკმაოდ ხანგრძლივი პროცესის შემდეგ პოსტზე ჯუდ აპატოუ აირჩიეს. აქვე უნდა აღინიშნოს, რომ უკომპლექსო პირველი ფილმია, რომლის რეჟისორიც ჯუდ აპატოუა, თუმცა სცენარი მას არ ეკუთვნის. მთავარ როლზე სცენარის შექმნისთანავე ეიმიმ საკუთარი თავი მოიაზრა. მას მოგვიანებით ერთ-ერთ მთავარ როლზე ბილ ჰეიდერი შეუერთდა. კასტს ეტაპობრივად შეემატნენ კინოსა თუ სპორტის ვარსკვლავები, მათ შორის ბრი ლარსონი, მარისა ტომეი, ტილდა სვინტონი, დენიელ რედკლიფი თუ ლებრონ ჯეიმსი. ასეთი პერსონალური სცენარის დაწერა ერთდროულად რთული და გამანთავისუფლებელიცა. საკუთარი თავი უკეთ გავიცანი, უფრო კარგად გავაცნობიარე ის სირთულეები, რასაც ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე განვიცდიდი. ეს ერთგვარი თერაპია იყო, სწორედ ამ სცენარის საშუალებით გავაცნობიარე რა პროცესები მიმდინარეობდა ჩემში. ეს მთლიანად ეიმის სცენარია. ყოველ დეტალში იგრძნობა მისი ხმა, მისი სტილი და რა თქმა უნდა უნიკალური, ყველასგან გამორჩეული იუმორი. როგორც ვიცი, ამ როლზე ჩემამდე უამრავი ადამიანი ნახეს და მოსინჯეს. ძალიან მიხარია, რომ ეს პატივი მეთამაშა ეიმისთან ერთად სწორედ მე მხვდა წილად. ჯუდმა ერთგვარი გამოცდაც მოგვიწყო. ჯერ მე და ეიმი სატესტო ვერსია ჩავწერეთ. შემდეგ რეჟისორმა სასადილო წაგვიყვანა და იგვაკვირდებოდა, როგორი ურთიერთობა შედგებოდა ჩემსა და ეიმის შორის. სწორედ ამ სადილის შემდეგ დარწმუნდა საბოლოოდ იმაში, რომ ჩვენგან ეკრანზე კარგი წყვილი შედგებოდა. ეიმი შუმერისადმი ისეთი განწყობა მაქვს, თითქოს უკვე ბევრი წელია ვიცნობ. ჩემთვის ნაცნობია მისი საქმიანობა. ჩვენი აზრებიც ბევრ ამაში ემთხვევა. სწორედ ამიტომ მასთან მუშაობა ძალიან სასიამოვნო იყო. როდესაც ჯუდმა როლი შემომთავაზა და მითხრა, რომ ეიმი შუმერთან ერთად მომიწევდა თამაში, როლზე დაუყოვნებლივ დავთანხმდი. შუმერისა და აპატოუს ერთობლივი მუშაობის შემდეგ სცენარმა მცირედი კორექცია განიცადა. სიუჟეტი ძირითადად თავად ეიმი შუმერის წარსულ გამოცდილებაზეა დაფუძნებული. ეიმისთან მუშაობა გასაოცარია. როდესაც მითხრეს, რომ სცენარი მან დაწერა, რეჟისორობას მაშინვე დავთანხმდი. აქამდე არასდროს გადამიღია ფილმი, რომლის სცენარის ავტორიც მე არ ვარ. ეს ჩემთვის ერთგვარი რისკი იყო, მაგრამ მიხარია, რომ დავთანხმდი, რადგან ფილმი საინტერესო გამოვიდა და მეც მშვენიერი დრო გავატარე.
ეს არაჩვეულებრივი გამოცდილება იყო. ეიმის პერსონაჟმა არ იცის ურთიერთობები. მისი დისტანცირება ადამიანებისგან ბევრ არასტაბილურ ურთიერთობებში გამოიხატება. სვამს ბევრს, ღალატობს ყველას. არ შეუძლია სტაბილური ურთიერთობების აწყობა. ეიმის კომპლექსები ასეთი ფორმით აქვს გამოხატული. Ukomplexos gadagebebi 2014 წლის მაისში ნიუ-იორკში დაიწყო. ძირითად ლოკაციებად მანჰეტენი და ლონგ-აილენდი აირჩიეს. Amy წარმატებული ქალია, რომელსაც შეერა მამის სიტყვების, რომ სამყაროში მონოგამია არ არსებობს. მისი მშობლების ოჯახიც სწორედ ამ მიზეზით დაინგრა. Amy-ის ურთიერთობები, როგორც წესი, ხანმოკლეა. მას არ შეერა სიყვარულისა და სტაბილური კავშირის. გამოუცდელია ხანგრძლივ ურთიერთობებში. სწორედ ამიტომ მისი ცხოვრება თავდაყირადგება მაშინ, როდესაც ბილი ჰეიდერის პერსონაჟი გაიცნობს. Ukomplexo არ არის ბანალური ფილმი სიყვარულსა და ურთიერთობებზე. ის კარგად ასახავს, რად ფორმირდა თანამედროვე სამყაროში ურთიერთობები. ამბობენ ეიმი შუმერის სცენარის მიხედვით შექმნილ ფილმზე კრიტიკოსები. ფილმი მთლიანად გაჯერებულია ეიმი შუმერისეული ირონიითა და მხოლოდ მისთვის დამახასიათებელი, სპეციფიკური იუმორით. ეიმი შუმერი და ბილ ჰეიდერი საინტერესო და განსხვავებულ პერსონაჟებს ქმნიან. Creating Cleveland, you've told me that. Moglet es Amy Schumer-is ძალიან სახალისო და საინტერესო ნამუშევარია. Please watch the movie. ასეთი შეფასებები გაისმა ფილმის ნახვის შემდეგ კრიტიკოსების მხრიდან. Guardian-ის კინომიმომხილველი კი ამბობს, რომ ქალ პროტაგონისტზე აქცენტის გაკეთება ჟანრის სასიამოვნო სიახლეა. Amy Schumer-ი კი, რომელიც მუდამ თამამად საუბრობს ჰოლივუდის სექსიზმზე, კიდევ ერთხელ შლის ყოველგვარ ზღვარს. Rolling Stone-ის ლეგენდარულმა კრიტიკოსმა პიტერ ტრავერსმა კი ფილმს 4-დან 3 ნახევარი ვარსკვლავი დაუწერა და აღნიშნა, რომ Amy Schumer-ი ანგრევს რომანტიკული კომედიის კლიშეებს და მას რაღაც უფრო მძლავრითა და შინაარსიანი თანაცვლებს, რაც კარგად გამოსდის კიდეც. ნიუ-იორკ პოსტის ჟურნალისტმა სარა სტიუარტმა კი ფილმს 4-დან 4 ვარსკვლავი მისცა და სტატიაში ისიც აღნიშნა, რომ ეიმი შუმერი მოძველებულ კლიშეებს წარმატებით ანგრევს. ფილმს კი ერთდროულად სახალისო და ტკბილი უწოდა. უკომპლექსო შეფასების საშუალება 18 წელს ზემოთ მაყურებელს ამ კვირიდან საქართველოს კინოთეატრებში აქვს. This is Amy. I think you butt dialed me. No, I dialed you with my fingers. What she say? Call me on purpose. Hang up. He's obviously like sick or something.